When your legs don't work like they used to before, and I can't sweep you off of your feet. ეს იყო ჩემ ცხოვრებაში ყველაზე მნიშვნელოვანი პერიოდი თითოეული ადამიანისთვის მნიშვნელოვანია. სამომავლოდ მე ვაპირებ გერმანიაში სწავლის გაგრძელებას სამედიცინო ფაკულტეტზე და საბედნიეროდ ამ სკოლამ ხელი შემიწყო ყველანაირად რომ მე შევძლო გერმანიაში სკოლის გაგრძელება და ყველას ფუსურებ წარმატებას. სამომავლოდ სან დიეგოს დაფინანსება მაქვს აღებული, გრანტი ავიღე 90%-იანი და ვაპირებო სან დიეგოს უნივერსიტეტში ვისწავლო კომპიუტერულ მეცნიერებაზე, 3 წლის შემდეგ ამერიკაში წავიდე და იქ დავამთავრე სწავლა. მე ამ სკოლამ ძალიან ბევრის საშუალება მომცა იმისთვის, რომ მიმეღწია ბევრი წარმატებისთვის, მაგალითად გერმანული ენის პროგრამამ, რომელსაც ჰქვია DSD. და ეს არის ასევე გასვლითი პროგრამები, მომცა საშუალება, რომ ამიღო სერტიფიკატი, ეს არის გერმანული ენის C2 დონის სერტიფიკატი, რომელიც საშუალებას იძლევა, რომ ვისწავლოთ გერმანიაში უფასოდ და ასევე გამოცდების გარეშე. ყოველთვის გახსოვდეთ ის ადამიანები, თუნდაც აი ძალიან პატარა, ზღვაში წვეთი, მაგრამ მაინც შეიტანის წვლილი იმაში, რასაც დღეს თქვენ წარმოადგენთ და რასაც მომავალში კიდე გააკეთებთ და ასე ვთქვათ, შექმნით თქვენ ცხოვრებაში. თქვენ პირველში მოხვედით აქ, იმიტომ რომ ესწავლოთ, იმიტომ რომ მომავალი შეგეძლოთ თქვენ და რა თქმა უნდა ამასთან ერთად ის კარგი დამოკიდებულებები და კარგი მომენტები ცხოვრებაში რაც ჰქონდა თქვენ აქ და რაც მოგცათ ამ სკოლამ, ალბათ გარემო შეგიძლიათ ისეთი, სადაც თქვენ ის რეალიზება მოახდინეთ, თქვენი სიყვარული, თქვენი თეატრი, თქვენი პატრონისცემით. ამ სკოლაში მუშაობ დაარსების დღიდან და ეს არის ნაკადი, რომელიც კიდევ ერთხელ იტყვის ძალიან მყარად სათქმელს იმის შესახებ, რა კეთდება ამ სკოლაში და არა მარტო სკოლას და ქალაქს, დარწმუნებული ვარ, ქვეყანას ასახელებენ. ესენი იქნებიან სასახელო შვილები, დრო გავა და ეს სიტყვები დადასტურდება. Baby my heart could still fall less.